ამოგესალმებით. ჩვენთან ხო არ ვარ გა ადამიანები, ეს მილიონერები, ეს დინარ კაპიტალიზმის ამ უპელი ეგეთ ქვეყანისთვის. კაპიტალიზმი არ არის სწორი, ათეისტური კაპიტალიზმი ეს უბავს ქვეყანას და რელიგია კიდე პირდაპირ ამართლებს მაგ, იმიტომ რომ ტანჯვით უნდა მოიპოვო რაღაცა სამოთхе და იტანჯები და ხარტანჯويبში და გადიხარ ხო. სისულელი ეს ყველაფერი რა. აი დოსტოის რომანი აღდგომას მაгазиარ არის ნეხოთ ანჯვებით ერთიც მეორეც აი მაგ იტანჯო ასევეა დოსტოისის იმაში დანაშაული და საჯელა იტანჯები რაღაცა და აი მე გაიწმინდები და აი ანჯვით რო გავხავცი რა იქ და აი მე რე გასუქტავდე გაწმინდები და ტანჯოს ამართლებს მართმადებული დოქტრინა ცხოვრებაში ესე შესაბამისად ეს იმიტომ აფერხებს სოციალური ცხოვრების განვითარებას რომ სოციალური ცხოვრება თუ განვითარდა და კომფორტი იქნა ტანჯო მოხსნილია ეს სამმცხად ეგრელიგია უკვე გადასაგდებია ხვდებით. ამიტომ ეგ არასოდეს არ მოაწყობს ცხოვრებას ისეც ესევიდის რომ შენ კარგად იყო შესაბამისად თუ კარგად იქნები სამოთხეში ვერ მოხვდები, ამიტომ არსებულ წყვობელებაში იტანჯები, იწმინდები და სამოთხეში შეხვალ. ამიტომ არის ხალხი დაკავებული რელიგიით, უდიდასი უმარავლესობა და ესენიკოსები მილიონერები გამშვიდებიან, ესენი ჯოჯოხეთს სწავლენ და საჩვენებლად ესენი ხანდახან გაჩვენებენ, რომ ეგენიც თვითოს იქ მიდიან. საათლებით, ხატებით, მაგრამ მორწმუნეები, რომლებიც რაღაც რელიგიური გამოთაყვანებული ემით არიან, რაღაცა შინაარსית ახსილები, მათ ესეთი გაგება აქვს რაც მეტად იტანჯები და ცხოვრება არის ტანჯვა და გიცყვებს ეს თავრობა შენ იმეც გაზრდლებს რომ აი შენ დაგერხევა და მე აღარ ვიტანჯები და ტანჯვის შეშובით ვეზერები სამთხეს აი რატო ვიძახი რომ ეგ რელიგია საერთოდ არ ამართო ეგა რელიგია დასავლეთში რომლების ტანჯვის დოქტრინა სამართლებდა აფერხებდა საზოგადოების ჯანსაღ ცხოვრებას აი კომფორტ იმას შევობდა აფერხებდა აი მას შეუტია დასავლეთის მოაზროვნებმა. მე თრემეტე საუკუნეის დეისტებან და ყველა რომ ეს რელიგია ოფიციალური ეკლესიას შეუტიეს. და ხომיאღციეს მიზანსიცი და არა ევროპა, რომელიც 300-400 წლის მერე ასეთ ვითარებაშია, მაგაცვიდა მაგისკენ სუყელე ეს ხალხი, ვინც აი ამ აზიიდან არიან. აი კომფორტისთვის არ მედი, ამისთვის მედიან. გარკვეული ფული შოვნას კომფორტია. მანდ ფულსაც ვერ შოვულობ. ასე რომ დასავლეთში ხალხი წავიდა ფული რომ იშოვონ. რადგანა ფული элементальнот გამджуობისო ცხოვრება ხო აბა რა ხარ ჭამა პურის საჭმელი საერთოჩრდილაციშოვი ახლა გამხმარпульს ამიტომ რელიგია თუ დაფიქსირდა როგორც მAVLNode რაღაც დაწესებולה რომელიც აფერ აფერხებს საზოგადოების ცხოვრების განთავებას წესlea იქნება თუ არა და არ თვითონ კიდე ნახერა მაგრა არიან რომელმ გუдели ტანჯება მითხარით აი რომელი პირიქით, აქიტიდან ჯებოდა ადამიანი, მოდელი როგორ გახდა ფუფუნებაშია. მოდელი სხას ასწავლეს, რომ ეს ტანჯვა გაა. ესე იგი მართმადლებობა შენ ტანჯვა, სოციალური ტანჯვას ამართლებს და კبيرდება, იქითა ცხოვრებაში შემოტხეს. ეს ხო طويلი არის. ამ ცხოვრებაში რაც მოვიდა ეს როგორია? ახაც კიდე შენი ნიჭი გამოიყენო შენი უფლება გაგ შრომის ყველაფრის. ეს კი არის ძინა ამდეგება ღმერთის ერთ წმენას. ღმერთი იმითო კი არ მოვიდა, რომ აქ ვიტანჯოთ, ტალახში ვიკოტრეალოთ და შემოტხეში გავალთ. ეს არის აზიური რელიგიაა, წარმოადგენებია. იმითონ ვერ განვითარდა აფრიკა, აზია, რომ მათი რელიგიური წარმოადგენები ზუსტად მაგასაკეთებენ აზარმაცებს ხავს და ქრისტიანული ლიმიტ ნახეთ ევროპამ რას მეღცია, რომ ვინც კარგად გაიგო ქრისტიანობა? ეს საზოგადოებას აქტიურs ხორებისკენ უნდა მოუწოდებს ეს ნიჭისკენ და ღმერთის უარყოფის ხარჯზე კი არა. ღმერთი უნდა შენs ხორებაში უნდა მონაწილეობდეს. და უნდა განვითარდეს. ეს იყო პროტესტანტების გამოსვლა, რომ ნახეს, რომ კათოლიციზმი ეს იყო მართლაც კათოლიციზმი, როგრელიებდა შვას აუკუნებში, ცხოვრება არ განვითარდა. როდეს დაიწყო ეს ევროპის სოციალური მის გაჯანსაღება, რეფორმაციის შემდეგ მე 12-13 საუკუნიდან წელა და უკვე ამის უკვე პიკს აღწევს მე მე-18 საუკუნის ბოლოსში. მანამდე შვას აუკუნები ესე იგი რომის იმპერიის დაცემის მეორე რომ გამეფთა ეს ყო კათოლიციზმი თავისი ანუ თქვათი მე ეს ხელს უშლიდა მეცნერების განვითარებას, კულტურის აბსოლუტურად დაბნელდა ყველა ფერი. მოგეთ ძალიან შეზღუდულ ჩარჩოებშიო, ხელონებმა ამან მოკალა როი ცოტა. და აღარაფერი ქნებოდა. ფილოსოფიური სკოლები დახურეს. და რამდენი ხანს 1000 წელიწად წარმოიდგინე რა. აი მე რე ამას რო ერთმა დაუშვა აჯამდნენ ესენი და ამ გამოჩენ ნუ ჰუმანიზტიმ წერლები რა მთლიანად რა ადამიანი გამოგლიჯეს ეკლესიას გაძლვალტყავებული ადამიანი და ჰუმანიზმა ისეთი სახემი იყო მაგრამ ისე გაერთენ ამაში რომ საერთოდ მოწყვეტდნენ ღმერთს და უკვე ზენიტი არის ახლა რომ ცენტრი ადამიანია და აი ეს უკვე მეორე უკიდურესობა ადამიანი უკვე ჩაგравს მეორე ადამიანს თუ მანამდე ღმერთის სახelit ჩაგравდი ეხლა ღმერთი მოتهيდა შენ ჩაგравნე ჰუმანიზმით ხლა დამენი ჩაგрав ადამიანს. მაშინ შენ ღმერთი სახელით ჩარკრაბდი. შენ კი არ ჩარკუნდი. მატყუებდი და ღმერთი ისეთ მასწავლიდა რომ ჩაგურა, czymთვის იყო 6-4-ის საწინდარი. ასე იყო დაჩაგვრული ხალხი და რეფორმატორებს იმითომ დაზდებდნენ რომ სოციალური პირველ რიგში ქრისტიანობა იყო სოციალური გამფხიზლებისათვის. აი რეფორმაცია მეს გააკეთა ევროპაში, შვეიცარიაში, ჩეხეთში, გერმანიაში, საფრანგეთში. აი ეს როიყო რა ეს და რო დაიწყო მე 13 საუკუნიდან. მე 13-ე, მე 14-ე, მე 15-ე საუკუნეები. აი ეს პროტესტანტიზმი. ეს მემართ პროტენზია. აი ადამიის ჩაგვრის წინააღმდეგ. ცხოვრება განს უფრო ერთ ეს არ გავიგოთ რა. და აი ეს მუსულმანები და ესენი ნახეთ როგორ არიან? აი ნახეთ მუსულმანებიც როგორ არიან. აზის ესენი წარმადგენლები და ეხლა უკვე ტოტალურად გამეფთა ჰუმანიზმი, რომელიც საფუძველი ევროპაში უნდავე ძებოთ. ნელ-ნელა და ეხლა მთლიანად ეპიცენტრი ადამიანია ეპიცენტრი. რა ერთი არის ეპი ფენომენი. და ამალ უკიდურეს ის ის მიიღო უკვე ადამიანები თვითონ ადგენს ნორმებს, მორალს, თვითონ ცდილობს გააბედნოს ადამიანები, კანონით აცხოვროს და რელიგია თანდათან თანდათან ისე სათამაშოივით დააქცეს ევროპაში და საქართველოში ისევ ჩვენ რაც ევროპაში შვასავკუნებში გაიარე, ეხლა გავდივართ ამას. თუმცა დიდი დოზით არა, იმიტომ რომ ინტერნეტი უშლის ხელს, თორე ინტერნეტი და ტელევიზია და ევროპა გახსნელი როარი ხო? ისე რა სიბნელე იქნება საქართველოში? ათასი წელი ეგრე იყოს ჩვენთან. ეგრე ფრედოლობა შემაქვს მართლობა იმის ბაგრატეონების ბოლო დინასტიის წარმოადგენელი. ყველაზე დიდ ხანს დინასტიის წარმოადგენელი ბაგრატეონები იყვნენ. დააბრელა მან დააბრელა ხალხი წერაკით ხოსაც არ ასწავლა, იმიტომ რომ ესე კომფორტია. სამაგარო თვითონ თავადები იყვნენ, მაგრამ ხო ჩვენ განათლების საკითხში, აი ესეთი განათლება როგორცაც ლავა, ეს ესეთი დეფიციტია ჩვენთან. ეს განათლება არ არის ჩვენთან რომ ასწავლიან. ნამდვილი განათლება საჭიროა ღმერთთან სწორი ურთიერთობის აღდგენა და მე მე საფუძოებს და მის იმითი დავლა პროფესიონალიზმი ამათო იმ დარხში ის ნიჭიცა გაგ ზეინკალიც უნდა იყოს, ხელოსანიც უნდა იყოს, პროფესორიც უნდა ყავდეს მფატვარიც და ყველა ესენი კი არ უნდა გადაყაროთ. მამა, ზაღლე პატრონს ვერაც რომ ყველა პარლამენტის წევრია, კაცო, მანდ კარგი თერთი რა. არეულია ყველაფერი, ბალანსი დარღვეულია, დემოგრაფიული, განათლების ბალანსი დარღვეულია, აليا, ლუსია ყველა შეიყარა. ყველა სწავლობს ყველა ფილოლოგია, ყველა მასავლებელია, ყველა დიპლომები აქვს. ხოღელა არ დაიტრაბახა იმ თამარაშვილ მაიკიდან რვა წელიწადი ბიბლიოთეკაში მზივარ ჰოლანდიის ბავშვს 9 აკადემია მაქა და ყველა ქართველი ესე აზრონებს ანდროს წერილში რომ ხოცა გიქითხა დაბდაუბდა ეწერა რა რა ეთყობოდა იმას ან 9 აკადემიის დამთავრებელს ამ ბიბლიოთეკაში რვა წელი როიჭდა ხლა ჯდომით ჯდომა კი არა თავში რა გიყრი ეს მითხარი და რაც გიყრია თავში იმის წარმოჩენა იყო რომ ნახე სისულელე ეს ზანეცის ქართულმა იცი მოგაყრის ციტატებს მოგაყრის სიტყვებს ამოკრებს უცხოურს და ამას გონი ეს არი განათლება აზროვნება ნოლია და აზროვნება არ ჩანდა შენ წელს და სიტყვების რა ხარუხია აზროვნება არის და გაუთავებელი ტრაბახი კი ჯექი აქიჯექი ეს ენაიცი ესენაცე არ ჩანდა ბადგინა ეს ენები ცოთა რა კაცო ენები ცოთა და რა რა აზრი აქვს ახლა სააკაშვილმა ციცი ენები და საქართველოსში მინიმუმ 2-3 ენა ყველა მიცის რაა მერე საქართველოსში ყველა მიცის 2 და 3 ენა ჩახtildelia შარვა ჩახtildelia ქვეყანა რა ამა ჯობია სუმუნჯი იყო და შრომელი იყო და კარგად ცხოვრობდა რა. ყრომუნჯები არ ცხოვრობენ და უფრო კარგად ვიდრე აი დასავლეთში ყრომუნჯები უფრო ბედნიერები არიან ვიდრე მაგ სამიანის მშობლები სამსახური არა აქვს. ეს ტრაბახი ქართულმა ვერ გადაა. რაღაცა ისე ერთ ქვეყანას ნახავ და იტყვიან სოფლე მოვიარე. რაღაცა ერთ ოთხე სიტყვა ისწავლე და всё უცხოენა. ბიბლიოთეკაში დაჯდება 8 საათი და იტყვის თელი ბიბლიოთეკა წავიgithe. ქართული უყარს გაზვიადები. აი ძალიან გაზვიადა გა ძალიან злийერის არის რა გამზვიადებელი ყველაფრის რა. რა ცეს ფსიქოლოგიური ტიპია მასიურად ესია თან კიდე გულწეთელად იძახის ამას კი არ يطუება მას ჯერა რომ აიმა იმას ჯერა რომ ჰოლანდიაში ჰააგის უნი ბიბლიოთეკაში ჯდება 8 საათი თუ 8 წელიწადი და თამ შეიძლება რაღაცა და ჰააგის ბიბლიოთეკა იქ ამ და სასვენებლად დადიოდი კონდიციონერი იყო ყველაფერი ახლა ეს მოტივაცია მითხარი რატო იჭექი და რა გამოიტანე იქიდან და რა წგნები გიდა ერთი რაღაცა გეთქვა და დაულშვილო ხო ბატონო ეკატერინე აი ეს კატინ კატინ გაეკადენინე თამარაშვილი იმის ეილ ხო გაგითხეთ ეგ ჩემი ყმიდან არამოვა ყოველთვის მასალ მოვა სუატრიელებს მაგის guard-ს სახელზე და ნახავ აბა თუ არ მომისმენს ხო დაყვირა არასოდეს აღარ მომისმენო და არ ღვია ხომ მომისმენა უნდა იყო მიიწერენ კიდე რაღაც შენ ძიაო და შეიძლება კიდე მოუსმენეს ნახე თუ არ მომასმენებ მაგას ყველაფერს რა ესიციან ხომ მე რაღაცა კრიჭაში ჩადგომა და აუთაიმელი ტრავახი და ჰოლანდიაში ცხოვრობს და ამაკويرებ ჰოლანდიაში ცხოვრობ, თორედი არ დაბერდები, არ მოკვდები თურა. დინდა ჰოლანდიაში ცხოვრე და цიგნების კითხვა. იცით ხეა ლენინი цიგნებს კითხულობდა და რა რა ვიცი, გორკი ქვეყანა цიგნები ქონდა, დაკითხული კიდე რა. თუ მაგ გუბაზაც არა აქვს ეს კალენდრიდან დაწቀებული правдиസ് გაზეთი და მაგასაც დაკითხულია, საქონელია თავდან ბოლომდე. აი ამი ტრაბახი რო აი ციგნებს კითხულობ, მე მგონი ეს დაბალდონია ძაან რა. მგონი კი არა ნამდვილად ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რა ვატყობ ხარ. რეზუამაში ყავს უყარებზე აი ორი ციგნი არა აქვს აკითხო. რა მნიშვნელობა აქვს? რა უდენობას? ორი ციგნი არა აქვს. რა რა ეტყობა რეზუამაში ყოც რომ ციგნერების განსახიერებაა. მونيჭო პოეტი არის, ის იტყويبს რა ხარ უખી და დაბერდა კაცი დებილად. შეიძლება ახალგაზრდაში დებილი იყავი. სიჭამოყეში დებილი ხარ, მოხუცებულობაში დებილი ხარ. აა ციგნები წაიგეთ ხა, მაკულატურა, ჩამომითვალი ერთი რა წაიგეთ ხა. ჩამაგვითალო ციგნები და მიხვდები, დებიليا თუ არა. ჯეისაც ვიცი. რა წაგე გონიათ ეხლა იქა ბიბლიოთეკაში ყველაფერი იქნება, აი მარქისტული, ათეისტური, ლენინური. რა ციგნები, რა გაგგეჭირეს საქმე ამ ციგნების კითხვით, უცნაურია პირდაპირ რა. რაერ დაილაპარაკე და მიხვდები, შენ რა სატარებ. დაგინახავ რომ სოკრატესა დაილაპარაკე, დაგინახავ რა, ვინახარ. და 하다チ ხაბნა ეს ლაპარაკობს ისულელეს აფრკებს თავიდან ბოლომდე არის ტენდენციური ბიზინა და ღარიბაშვილი არის ამის კერპი და ეხლა ეს ციგნელი არის კაცი რომელიც კერpikღავს ციგნელი ხარ ეხლა შეიძლება დაახასიათო კაცს რომ მიყვარდეს შენთვის რა თმენ და ეხლა რომ მიმწკინსებ რომ ღარიბაშვილზე ვინც რამე თისუფს ესე ვერ ახარ დაალაგებული აშიოლაშვილზე კიდე ხა ეს ციგნერ კაცი ამა სიტყვის ეგ რა ისრო კითხულობ მაგ მე ვერ გამაკვირებ რა ის კითხულობ მითხარი და როგორი ანალიზი გაახმისunary როგორია გა და რა გამოიტანე იქიდან აი გუბაზამ რა წაიკითხა ბიბლიაში გითხარით გაგებაში როარ არის რა რატო იარეს 40 წელიწადი რა ეხლა შროდა უშვათ კითხოთ ვერ გეტყვი ვერ მოცემ ეს დებილია და იმითო არ არის ეგ მაგის საქმეა ეს ისე აი აიმეურა რა კალენდარში რაღაცა ჩაწერილი სადღაც ამოკითხული იმალ ვიკიპედიაში არა ბიჭო ეხლა კითხულობ რა მას თავგასებული რატო არის მაშინ არა მარტო თავგასეებული, ყველანაირად გასებულია. აი და დაყენებულივით რო ლაპარაკობს რა, ბზენკაცის ხმარვა აქვს რა, თვითონ აშკარად შე ესეთი იმით ხმარトゥ ლაპარაკობს. ძალიან ამბიციური საქ ლაპარაკი, რომ აი ავტომღაც აი ეს რო ლაპარაკობს, ეს ბზენთა ბზენი ლაპარაკობს რა. აი ამას აფიშირება არ ჭიდება მერას კითხო. შენთვის უნდა კითხულობდნენ და შეგეთხო შენ გეშველება თუ კითხულობ ეხლა მერას მეტრაბახები ჰა აგაში იჯექი თუ იმაში იჯექერტი გიდა რა. გამოგადგენება ეკადა გაჩვენე მერე რა და თუ რამე იცის შეგვეციე შე დაულოცილო და რამე სიბრძნე მითხარი და აი ეს ციგნერები იმ წერილში ახლა ვერ ციგნერება დავინახე verticalLayout გარდა უცხო სიტყვების უთაბლოთ რაღაცა დაყრისა აი რამდენი უცხო სიტყვა დავთვალე რა როგორ შეიძლება ეს არის განათლებულობა ეს არის ნაცარს რო შეაყრით ალექსში რა წერტილიდან ძიმე არის თო და სადაეშვა ხას რომელიც განათლებაზე მე ლაპარაკები ქართული იცი ხેલા რაც მე ჯიბრები ქართული სწავლაში ქართული უნდა იყოს ეს ერთავე თვე რას მეტლიკინები კონკურსი მოვაწყოთ ახლა ენის სწავლაში თუ რა არ მოაჩინე მითხარი ურთეთო რამ გაგაბრაზა რა გინდა როგორ გინდა რაც გეტრაბახები ახა ჰაგაში bibliotek ashidze ki va tseli tsadi tu 9 akademiada damtavria kargi. mer akademi koservu sakartvelos shirdeba e. holandias rajera tsunda ekatrine tamara shvili. nu no, osibis pirobaze ganatlebulis chans ra. E, tamara shvili kho kartlisi midan aria nosebi no aria. gakartvelulebi. egro utkhav googleze gaikheva titkos akhla me is ragas ani natsionalis vaqvebote ra. rayonshi ra, matskhrelovi zalen adre daberebuli da motexilebi aremtro გარემო და სოციალური პირობები ხელს უწყობს ფიზიოლოგიის სწრაფად დაბერებას რა ეგ ნამდვილად ესე აზრები კიდე ფსიქოზი არის საართველოში და გარემოში თუ შენ ცოტა ისეთი მიდრეკილება გაქვს ცოტა ისეთი პოეტური რომანტიკული ძალიან ისეთი აიშლება რა და ის სუიციდის მიდრეკილება იმ გოგოს როქონდა ერთ-ერთი ამისის მიზეზი არის ის სოციუმი რომ ის თან ამ გოგონას ხორება უწყობს მიკროსოციუმი დედისა და მამის ავ შეიძლება ისე გამას ვერგებულობს წვენია, იქით გავიდა სამსახურში იქაც ვიგინარები, გარეთ გახვალ რაღაცა დაღურიმილი სახეები. ბავშვი მეღარ გადახარჯავს, მაგას ვერ ინტელექტი უნდა ქონდეს. სოკრატე უნდა იყო, გაიგე გულ დაალაგო რა. ან აურობინდო ციხეში იყო აყანში და ციერებს კითხულობდა. ბავშვი ამას ვერ გაუძლებს გოგონას და ამის ადგილი ვერ იპოვა და. ხო, როგორ უნდა ებრძოლო გარემოს, ეგარი ვაშკაცობო და ამ გარემოში შენი მიკროგარემო ისეთი შექმნა, რომ არავინ არ შემოვიდეს შენ გარემოში, ხო? შეიძლება მის მიგცევა რომ ჩაიჭედა და აუცილებლობის გამო غادي კარ და სამსახურშიც შეიძლება ადამიანებთან დაამყარო ურთიერთობა ისე რომ არაფერი პრობლემა არ იყოს შეიძლება მაგის მოგვარება მით უმეტეს ახლა ისე იმაში ხომ არა ვარ კოლუმბიის რომელღაც მიყურებულ სოფელში ხომ ასე თუ ისე ქალაქ თბილისი არის ხო და პრეტენზიულია ყველა და ევროპატა განათლება და ინტერნეტი და მაშინ რაღაც ის იყო კომუნისტური სივცე დაკეტილი იყო და შეჯბრი იყო და იქიდან წამოსული ნიჭიერი ხალხი ესენი ხელს უწყობდნენ. ეხლა ისეთი ნაგავი არის შტატებში სოციალური გაჭირვების გამო შემოყრილი ხალხი რო კრიმინალობენ, ნარკოტიკები, ზანგები, ეს ლატინო ხალხი ხო საერთოდ რა. და არც რომანი დაწერილა ისეთი რო რაღაცა silahle შეიტანოს. არც ფილმი არ გადაღებული, აი ოსკარი ვისაც მზის ფილმის ფილმია. ეს ვერც იყუროს ამერიკული ფილმია. გადაიმიცა რო ამერიკის ტერიტორიაზე გადაიღეს რაღაცა და მონაწილეობს ამერიკელი ჩინელი ხალის ნაწარმები ეკრანიზრებულია ჩინელი რეჟისორის მიერ. ვნახე ის ფილმი რა კუკი გაგიჩდებ რა. სადამდე დაედაცა ამერიკა. მუსიკაა და ნოლი ეს ძველი ხალხი თუ აი ზიჟოტოპი რო კიდე კონცერტს გამართავს რა ზია ლაპარა კი ბაბუა ჩემი სტოლა ხალხია უკო ხო. ისევე ხალხი არის ან ესეც ის ესეც მოძველი და რაა ხალხეს როდის იყო ეს კლაპტოს უკვე ხელები უკვე გაუშეშთავ რა არ უკრავს რა კაცი რა არ მორჩილება თითები გაფშკდა ამდენი მი ტკივილის პრობლემები აქვს ხელების ხო და ახლმე აღარავინ აღარ არის ჯირო ამაში რომ დაიყარა უცხო აი იტალიაში რომ უცხო დაიყარა ყველა მაგარი გენიოსი ფერმწერი რა აცვენა იყო საბერძნო ფილოსოფოსები რა რა უცნაურია ესე ხო ასევე რო მუსიკოსები ბრიტანეთში როკსკოლა და რა ერთმანეთს როჯიბებიან არაფერი აღარ ისე ძველია რა აი ძველი ხალხი რა როს დეფარფლი და ისენი აი ძველი ძველი ხალხია ისევ რა აი ან გილანები და ისენი გადაიერები აი აალგაზდები ნოლი რა თითქოს ესეც ესეც კვდება რა მივლილირებულია და პოპ მო ეს არის კულტურა ძალიან ხუთში გვერავს ვერ გამოarctებთ რა ყველა გათანაბრდა ფილმები საერთოდ ევროპაში მოკდა ამერიკაში მოკდა ფილმს აღარავnabla აღებს თუ იღებს არაფელი არ არის ჩაბნელებული კომპიუტერზე გადაღებული. აღარ არის ესეთი ნატურაში გადაღება, ხა, იაფად, წraflად და კინოთეატრში მოკლედ აღარ არის ფწვეტა ხალხისა რა. ადრე ხო კინოთეატრებში რა ატენებდნენ, აა ძრაში რა მე აღარ არის. ეს მოთხოვნილება აღარ არის. აღარ Facebook-ებში ნოუთბუკები და შეიძლება სერიალები. ეს ხო უკვე ეპოქेसის არის სერიალები. სულ სერიალებ ზე გადავიდნენ სულ ყველა. ხო, ამერიკული სერიალები, იტალიური, ბრიტანული, სულ სერიალებია, ყველა ფილმები უკვე гада ამღერე სერიალებად. იმიტომ რომ ეს ადვილი გადასაღერებია რა, არ ითხოს ბევრი დიდ ბიუჯეტს არ ითხოს, ეგ ბიუჯეტიანი ფილმები აღარ არის. ან რო იყებდნენ რა, ბატალური სცენები, განცენები, რაღაცა დეკორაციები მთელი აი და ქვეყანა და ქვეყანა შეიძლება უნდა წახვიდე იკვეთ ხატ ზელანდიაში არის ის ადგილი ქუნა გადაიღო ან კანადაში გადაიღო აი ეს რო არის რემბო და ისენი კანადაშია გადაღებული რა ვანკუვერიდან ეგეც ადგილი ამერიკისა და კანადის საზღვარზე ესეთი მეებზე არის ძალიან ბევრი იაფიცი ყო რაღაც და იღებდნენ nature-ს ეძებდნენ კარგი ბუნება ეხლა სადარი ეგრე ხო მუსიკაც უკვე აღარ არის რა ესეთი რო თქვა კლასიკური მუსიკას ვინ ესწრება ან ვინ მართავს შეიძლება დებიან ესენი თუ არ დაგასპონსორეს მეცენატები თუ არ აკყავს გან პარველები ისევ გვერდ მომდები შეიძლება და საერთოდო მე თომეთეს ახლა მად რამი შეიძლება დოლი დაიკავა ყველა ჩონგური და სხვანაირად პოპურს ვერ შეჭამ რა ავიოლინოთი მათ რაპული უნდა შემო არ გამამდრიო. ვიოლინოს მოსმენა ვისაც თობა. ან ვისაც თობა ოპერამთ. აი ოპერა ეხლა ქართველი და გამოვა სახლიდან მიდის თეატრში და მღერის. ეგეთი რამე არ არსებობს ხო? unda zachvide sazghvaget, sadqa chaiezero da 2 kapi gi moktsenda. ikats ukve agar tirdeba agaravis kho. ase ro kriziisi dekadansi zalian sheimchneva ro itsode. ase ro zhis chasveneba evropisa 20-20 antslebshi ro daatsela Shpenglerma აგრა, აგრა, ეს აუგუნის მეორე უკოსრონდება. ზაკატ ევროპის ესეთი წიგნი დაწერა მან და ტოინბის აქვს კიდე მაგის რაღაც კარპოლის ინგლისელი ერთ და მეორე არის გერმანელი. და მათი წიგნები რო გადახედავ ძალიან პროფეტული არი რა. თავის დროისთვის ეს gaugebari ექნებოდა, ეხლა ხალხი იმას აშენებდა კომუნისტს და რაღაც ბანა. ეხლა, აიხლა უკვე რაც მათ დაწერეს, გაასწრეს თავიანთი თაობის აზროვნებით და მართლაც ეს ციგნები ისეთი პოპულარული საიმი თარიღოა. და მეરે და მეરે უკვე უკვე მიხსნენ რაზეა ლაპარაკი. იასპერსის აი ციგნები, რომელიც აი ისტორიის განთავება მისი მიზანი თუ რაღაცა ისტორიის, უბრალოდ სათავები და მისი მიზანი თქვათ ხოლმე. ა 48 წელი შეარი ეგ ის დაწერილი და ისიც ისეთი აქტუალურია დღეს რო გადახედავთ განსაკუთრებით მესამე ნაწილი ხო აი აღწერილია ტექნიკას რა მოაქვს ტექნიკა როგორ დაამთავრებს იმიტომ რომ ის თეისტი იყო მაინც ეს არის ვათეისტი ნიასპერს ეს ეგზისტენციალიზმ გერმანის გერმანული ეგზისტენციალიზმის წარმოადგენელია და სატრისგან განსხვავებით და თქვა ჰაიდეგერისგან განსხვავებით აი ეს деалисты იყო და თეისტები ღმერთი წამდა ამას და მისი სოფხედულობა უფრო ღმერთთან შეჯერებული როა, რომ მისი ციგნები საინტერესო სასაკითხია. კარგი მიგნებები აქვს. და კარგი ისეც არის, აი ნაკოფიერი ავტორი იყო ეს. აი გერმანელებს ნახეთ რა, აი მოაზროვნები ყავდათ რა. აი ესეთები აღარიბდებიან მეთქე. რომ თანამედროვე მეუცაკუნის ფილოსოფიის ანთოლოგიას რო გადაახეთე, გადამღერებაა წარსული სკოლისა. აი თვითმყოფადი არავინ არ არის. რა ახალი რამე და ასე მიგენება იყოს აზროვნება. ფილოსოფია ხო აბსტრაქტული აზროვნების დემონストრრებაა. გონებით მეტაფიზიკურ სამყაროს წვდები გამიგეთ და ინტუიცია და ეს არის საჭირო. თან განახლება, თან უნდა ეწოდე წინამორბედი ყველა ფილოსოფოსების გარკვეულად შეჭერდნენ. ისინი შენას ეახლეს Verschейtan. რომ რა ვთქვათ რა უნდა გამოიტან რა სად გაჭედა რომელიღაცა მოაზროვნე და შენ راس გაიტან. ანდა ახლა ეს არავის არ აინტერესებს იმიტომ რომ ციგნებს არავინ არ კითხულობს ამ ფილოსოფოსებს. მერ გაიყიდე ამ ციგს. ხო, თავი რად უნდა აიტკიო ხო თუ იქნება მე თავისთვის და ახლა ეს ახლა წერო ვინ დაგიბეჭდავს, ვინა გაასაყო ეგ. თვით რომანისტები არ დაბეჭდილა ნორმალური. აი ნორმალური, ფანტასტიკა უფრო კაი, ხადალოი. აი რომანისტ წიერი აი ესეთი ღირებული როგორც იყო თალმე 20-სა, 30-იან, 40-იან, 60-იან წლებში. ეხლა ეხლა იამუშულა ოស្კარიც რომისცს ნახეთ მის მის საერთოდ უცნობია ვიღაცა ოស្კარი რა არის ნობელი ლიტერატურაში ხო გასული წლების ნობელიანტები საერთოდ უცნობი იყო ეს ააფელი ეს ააფისარ წარმოდგენის ტიპი და ბოლོ་ 10 წელიწადია ნობელიანტები წერლები არイトლებენ წერლებად არ ფნული აი ეს პატივისცეს ალბათ ნობელს რომისს ესეთ წერლებს ბოლོ་ 10 წელიწადია ესე მარჩინ შანსო წერალთა სამყარო წერლების სამყარო მკുടარია და ამ ატრა ისეთი ის იყო წვენა რა ვიცი რა ეტყობა გამერთე უშვებს რა იმას ხანდახან ესეთი სიცარიელია მე რა განსა გარკვეული ვაკუმიერის და მე რა ვიცი როდის აურზენდება არავين არიც ხო პოლიტიკაში დღეს მსოფლიოში ვერ ნახავთ რომელმე მე იყოს გემილი აი მას ლაპარაკი ძედმეディア რომელმე ვთქვათ მარკუს აвреლიუსი, გაიუს ცეზარი მაკედონელი, ნაპოლეონი, ეგეთ რამე, აი განსა უხერხემლო, სომოსექსუალისტები, ეძლის რო დადიან, რელს მოდაფსისა. ა კაცი აგეს 80 ახლობდება, ეს ეს ამონტოფი კაცი ყავს, ამერიკის პრეზიდენტს ხავს ოჩაფეხა, შეკეთებული, შერემონტებული კაცი არის 78 წლის. და ხანდახან აფრენს, გადახრები აქვს საუბარში. რავიცი, აი ესეთი პრეზიდენტი უკვე სიმბოლო არის რო ამერიკას კრიზისია. ამერიკის სახე უნდა იყოს პრეზიდენტი. ქუეყნის სახია პრეზიდენტი. ამა შეხედეთ საქართველოს სახეს წარმოდგენს საქართველოს პრეზიდენტის კალბატონი როზის იქ მაღალ კომფორტში ხა. ფਿਰცვლი რა. საფრთხობელები. ვის აფრთხობენ მე არ ვიცი. ოღონდ ახაც ნახე ამერიკაში ვინ არის პრეზიდენტად. აი ევროპას გადახედეთ. ხო და ახლა თათაზი ناقლებიო და თუ ჩემი იმანაც დაიბერა გან რუსეთის პრეზიდენტმა. ხო რა განსა პრობლემების წინაშეა მსოფლიო რა. ლიდერი არავინ არის. ანデვერთად გაერთიანენ დროსატარებენ. აი ერთი ლიდერია ეს ახლა რომელიც ძალიან სწორდებოდეს ყველამას, აი ნებებ ნებით ყველა. აპაპა პარამინ არ არის რა. ახლა ამერიკის პრეზიდენტურ ეს ის იქნება რაღაცა ქვეშაფსია კაცი. ამას რა უნდა დაუჯერო მე ვერ გავიგე რა. ესე იგი დაკარგა პრეზიდენტობა ეროვნული რაღაც შინაარსი. კოლექტიური რაღაცა გაერთიანების შედეგი არის. ბუტაფორია აი ფესე წარმოდგესა გაათრეს, დასვეს და ხელხელ ჩაკიტებული ათრევენ. საბ დააღებელი არ უნდა იყოს ახლა. ესენი ახს გადახრები. აი რომ გადახედოთ აი რომ აი საფრანგეთის პრეზიდენტი ავიყოთ. აი წამყვანი ქვეყნების ამერიკის, საფრანგეთის, ბრიტანეთის პრემიერმისი. აი გადახედეთ, ვერავინ ზე მერი თქويت რომ აი კაცი რა, მაგარი და ამაზე სწორდება სულ ყველა. ქვეყნებიც ზანისია, ნიველირებული რა. ჩაფხაობულია ყველა. ოცნავ ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატები რა აზია და აფრიკა ეს რა ვიცი იყო და იქნება ყოველთვის ზოპარკი რა რა ვიცი აფრიკა აფრიკა ნბიარი ხო აფრიკის რომელიმე სახელმწიფო აფრიკისა ვინიც ეს რაშია ინტერესებს რა წარმოადგენს აფრიკის პოლიტიკა არ არსებობს ხო უბრალოდ მოხდა დეკოლონიზაცია მაგემეებისა და ხროვა გაბატონდა იქაც და ერთმანეთს ხოცავენ როგორც საქართველოსში. დემონტაჟი საბჭოთა კავშირის კოლაფსი და ერთმანეთზე მოვიდნენ ტიპები და ერთმანეთს მისმიდის. მტაცებლური ხოვრება წავიდა. თავრობაში შედიან იმიტომ რა გაატყვალონ მოსახლეობა. აი ესეთი კრიზისი არის მთელ سوفლიოში. ახლა 21-ე საუკუნე კრიზისის დაიწყო. მართალია არ აღინიშნება ომების საუკუნე არ არის ეს, როგორც მე-20 საუკუნე დაიწყო პირველი سوفლიომით, მეორე იმ საუკუნეში მეორე سوفლიომი. ელუც საუკუნეს ორი მსოფლიოი მქონდა, რომელმაც შეიჭירה ძალიან ბევრი ხალხი. მეორე მსოფლიო მო 50 მილიონი კაცი ინცხერპლა, ხო, წარმოიდგინეთ, დიდი ციფრია და ჩაბმოლიყო თვითkmeans ევროამერიკის და კანადის და, რა ვიცი, რუსეთისა და სუყელა. ასევე მანამდე მე-19 საუკუნე ნაპოლეონმა დაიწყო, ხო, საფრანგეთის რევოლუცია და მე მე 25 წელს biçი და ახერებსაკეთებს, ხო? ბრიტანეთი, ესპანეთი, უკან წავიდნენ ისინი, მოწინავე ესპანეთი ბრიტანეთით კიდე იყრის თელირიკ ქვეყნები ინგვი გაიტანეს და ჩვენ მაგდროს რა ვიცი რა საკეთებდით ხო? სამიყო საქართველოს მე არ ვიცი. კიდე რამახობ 3000 წილის ხალખી ვართო და არაფერი არ მიგვიხწევია ჩვენ ერთი კუნძულიც არ აგვარგ ჩვენი რაღაცა ამხელა დედამიწაზე ერთი ჩვენს ქონოდა რაღაცა რომელიღაც ოკეანეში ერთი კუნძული და საქართველოს დასახლებული და დროშა და რაღაც ამბავე. არაფერი ჩვენ არ აგვარგ რა. რაცა გვაქვს იმ საზღურებსში იქაც კი აბა რააცა გარიყულები და ფაქტობრივად ტერიტორია ჩვენი არის დაკუცმაცებული, დაგლეჯილი, არ არის გაერთიანება, არცლდება იურისდიქცია არც ამ თან ტერიტორიაზე. ოკუპირებული არის. აქეთიგი დამტრები ყავს, ირანი, თურქეთი, გიტევენ ეკონომიკურად ყველანაირად და ზვერთან ღეში რა. ვარიაჟობთ პარლამენტში ვინ შევა, ვინ გამოვა. ერთმანეთს ვჭამთ, ტელევიზიიდან დედას ვაგინებს, ფეისბუქშია დედისგინება, კომენტარებია დედისგინება, არის რა შეიძლება თშეისა თ გადაძახილი, რა უნდა ასწავლონ ახალგაზრდათ თვით აგერ ჟურნალისტები როგორ გინებითა ფეისბუქზე სიცტრაგინება არის. სულ გენიტალიებს უძახიან ერთმანეთს. აი ჟურნალისტები და ხო მოსახო ახალგაზრდაც ხო კითხულობს იმას ისე? და იმ ლექსიკონით იქნება შეიძლება არაღებული ხო? ა რა ვიცი, მოკლედ ძალიან საბალალო მდომარეობაა რა. თანი და ახლა თანამშრომლად უკვე მოიჭდა ხალხს და უკვე ხო ხედავთ აქა ფეხბურთს ისრებოდა ხალხი პორტუგალიაში და სასი იყო სტადიონი ხო ჩატარდა ლიზაბონში ჩატარდა თამაში ინგლისის აი ორი გუნდი რო თამაშობდა ეს ჩემპიონთა თასზე უყურე უკვე 1:0-ს იგებდა რა ჩელსი 20 წუთი დიდი დრო იყო და მაგრამ აუტევდა მანჩესტერს მაგრამ არაფერ აღარ გამოვიტარ. გაუძლეს და აი ეს რა მეორედ ჩელსამ ლონდონის ჩელსამ აიღო რიგით მეორეთ ამ ხელშეშვენების მერე 9 წელი თითქმის ხო 2012 წში აღთა პირველად რაც აბარამო მიჩმე გუნდი იმას ახ და ლონდონი დედაქალაქი ყოველთვის დაჩაგრული იყო და აუთუს ლივერპული იყო ან ეს მანჩესტერი და ესენი იყვნენ ხო ძირითადა ინგლისის გუნდები უკვე ეწევიან მე მგონი ესპანეთის გუნდებს საერთოდ იმაში თასებში იმაში ეს ორი ლიდერობს და მე მე სამიზე გერმანია თავსები და არჩენები გინდ ყოფილი და გინდა რა ანუ რა ინგლისის უმაღლესი ლიგის თამაში იყო პორტუგალიაში რა და იქ სტადიონზე იყო ხალხი დაუშეს ევროპა ამ აღარ არის ისეთი პანდემია აქაც ზოგზოგერტებს ესე მომებს და უკვე ეს უკვე და გადაყანეს რა უკვე მართლა დამღლელია ეს რაღაცა ორი წელი რა გახთა ესეთი რამე და უკვე აღარ შეიძლება ხავს და ძალიანაც უკვე სახელმწიფოში საერთოდ უცნაური ქვეყანა ვის ახსნოს ან ეს პანდემია იქით რაღაცა თავში აგვთ ისა ნამოხვახესი და რა პანდემიარი ისა ის 코로나 საერთოდ საქართველოს გლიჩავს ესე რა და მაგარიცალი რა ზოგს უკეთია ზოგს ნიკაბზია ზოგს საერთოდ ფეხებს ზე კიდია და აი ჯოჯოგად ცხოვრობენ დადიან და რა ვიცი აივენა დახოცილა მანდ და ისაც შეხვდები ახლა რაღაც ორგანიზმი თუ სუსტი დახვთა ამას გართულება წექნება ხო ფილტვებში მოხვდა რაღაც ანთერულს წარმოშობს და იბრძვის ის ვირუსი ხო და თუ ორგანიზმა გაუძლოს და ჯაქრებს თავას გარყეული დრო აქვს ახლა სულ ხარ იქნება ხო ა ეს ეს აცრები კიდე და პირდაპირ შემიძლია ვთქვა რომ არანაირი ნიშნობა არ აკაცრებს რა. მაინც დაავადდება ა ვირუსით ადამიანები. ყოველ ყოველ წელიწადს თუ ეს დანერგეს აცრები როგორ შეიძლება რომ იმაზე. ეს უკვე უკვე ცოტა სხვა ამია რა. არშველის ეგ არშველის, არანაირად არშველის. მაინც შეხვდება ეგა. აცრიცაც შეხვდება. უბრალოდ ისინი ゲტყენ აცრის რომ შეხვდება, იცი რა. მსუბუქად განგადაიტანს ან არა, ხო შეიძლება მოხდეს. ეს არავინ არ იცის. მერე მუტაციას განიცდის და ახლა ის რაც წელს არის ეს ვირუსი მომავალ წელს იგივე იქნება? მუტაციას განიცდის, ისე იგივე იქნება, ესა მერე მუტაციის განცდის შედეგად დასუსტება თუ გაძლიერდება? ამიტომ ახლა ახალ ახალი ისინი ისინი იკონონ ამა ეს ვაქცინები? და ეს უკვე უკვე დამღლელია რა. ამიტომ უნდა შეეშვა რა მასпарат. სამპარო არის ძალიან უღმერთო რა, სოფლიოს სამპარო. აი ღმერთის არანაირი ცმენა არ აქვს, აი ანული რა. ოღონდ მედიცინეს და თავრობა და დაჩაგურა და ნახე რა დღيش ჩაყარეს ხალხი გაუქმეს სამსახურები რა ვიცი მისვლა-მოსვლა შეზღუდეს რა ყველა ფერი ეს ადა დააწესეს გერმანიაში რაღაც იქ არ შემოხვედი აცრელი რა გაიパスპორტი მათ ჩვენ დამატებითი კიდე გამოთაყვალება უნდა ხალხისაც გამოთაყვანდით მობეს და ზამბერს უკვე მობეს და რა აი რა ამერიკაში ტელევიზიაში გახსნილია და გადაყრილია ესე. ნუ გაიქეთებ ამოს. ამოვიდა რა ყელში უკვე, გამიდა ორი წელი და ახლა რა ვირუსია ამისთანა, კიდევ ერთი რა. არ დაუწყო ახლა მოსახლეობა, არ გაჟლეტილა უფრო მეტი. საერთოდ მოსახლეობის დემოგრაფია იზრდება. ეს არ შეჩერებულა. საერთო მონაცემებით მოსახლეობის პლანეტის მოსახლეობა იზრდება ყოველ დღიღურად. ესე gadis 2-ში, შემოდის 5 და 6. აი ესეთი მასშტაბი არის. რა 1-2-დან 3-თან არის. 1 თუ უკტება 3 შემოდის. და ეს აკლებს ამ ალეჟდება რა 8 მლ-ს უკა 8 მლ-ს უკაკუნებს რა პლანეტის მოსახლეობა და ვირუსი რაც დააკლებს ამ დემოგრაფიას მე არ მესმის ადამიანს kvar შეუძლია ქიაცშეროს დემოგრაფია ამან და არეგულოს გამრავლების საგეიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი პირბადები და დადიან გიჟებივით. პირბადებმაც არ უშველა, პირბადიანების ავად გახცნენ. ჩაკეტომაც არ უშველა, ჩაკეტილი ადამიანებიც დაავადდნენ. ძალიან ბევრი ვარ გასულა Ars-ს, სადღაც წეშია, არავის არ ეკარება, მაინც ავად გახდა. ამ ახლა ის ამიჩენენ ესერი თიქდება რა. და მეცაც შევხვდა გადაიტანა ბევრმა და აღარ საქართველოსში რა ვიცი მოიხადა ყველამ რა. და რა აცრებს, რატო უტარებინ ჩემთვის gaugebaria. გადაიტანე სორგანიზმმა gauuzlo და მეორე თუ შეხვდება იგივე ორგანიზმი უფრო შეჩვეულია უკვე და ეს აცრები რაღაც უნდა ამ ხალხს მე რა გიხსნეს ვითომო აა თავიანთი ისენიაქთ ხო რაღაც მოსაზრებები ამ საკითხთან დაკავშირებით ხორება ექსპერიმენტების იმაზე დაიყვანეს რაღაც ექსპერიმენტალურ ტალური გახთა ცხოვრება ადამიანებზე ექსპერიმენტებს ატარებენ 21 საუკუნე უფრო ექსპერიმენტალური პლანეტა არის ყველა სფეროში ეკონომიკა სუწები არის სუის არის ყველა ექსპერიმენტალური სკოლები და ცხოვრება დაიწყო ესეთი. ნახავენ თუ გამართლა გამართლა და მე ექსპერიმენტებს არ აქვს. მანდამაიც გამიზნული სიკეთისაკენ მოქმედება. ვიცით ჩვენ ეს რატო კეთდება ხო? ვიცით ეს რა არის ამისი? ზოგი რა თქმა უნდა, საიდან ვიცით? სახთო წელეზე დაყنوვით, რომელიც დაწუნებულია pseudointellectualism-ის მეერეს წიგნე არის აზღაფრებისკრებული და არადა მაინც ესე მეკითხება ცხოვრება, რაც ბიბლიაშია და წელი. რა ზღმერთმა თქვა ისრულდება. მე ვერ ხედავ რო people has გადახებული ცხოვრება მიდის და კომუნიზმსកាន់ მივდივართ, ყველა გაбедნიერდება, ყველა მაგრა იცხოვრებს და არა არა, არა არაཚება ადამიანებს, თელირიგი რაგაცები რა. იარა საშიშროების ზონაში არის სიეტლის მიმდებარე ალიასკისა და სიეტლის ეს შტატების ისარი ამასენად გეოფიზიკოსები ლაპარაკობდნენ მოვისმნე ლექცია, როგორი საშიშროების ზინაში დგა შეიძლება 9 დაბალიანი მიწისძვრა მოხდეს მაგ რეგიონებში და მოსახლეობამ რა არქნა თუ აბა ახლა როდის მოხდება არ ვიცი თო იმიტომ რომ ყველა ფრეს პროგნოზირება თითქმის შეუძლიათ ჩვენ მეცნიერ გეოფიზიკოს მეტეოროლოგებს მაგრამ აი მიწისძვრის არ შეუძლიათ რა ეს თქოს მაგის პროგნოზირება არ შეგვიძლიაო როდის მოხდება არ ვიცი თუნდა ენდოთ და გამოიკვლიეს ეს მაგნიტური ისინი ფილების გადაადგილება რა ხდება როგორ ხდება და 300 წელიწადში ერთხელ მეურდება ეგეთი რაღაცეებიო და ყოფილი ადრე და არის ხო сейსმური ზონა არის ეგა და ხა წარმოიდგენ ეს 300 წელი არ ოფილი და აი ესეთი სიმძლე როგორიც არის 9 ბალიანი რა გაასწორებს მეც ამ თან ყველაფერს კავკასია ცეისმური ზონა არის როდის აფეთკდება არავინ ეგ არიცი მე რე იცი ამასთან დაყავშირებით გე ლა გამახსენდა რო გამოდია ლამოხანეს ესენი და ეკოლოგია საფრთხილდება ბიჭო თბილისში ყველაფერი გამოთხარეს მეტრო შეიძლება ეგეთ ქვეყანაში გააკეთო ერთი ბეწო ქვეყანა არის არ არის 300 მილიონიანი არის ხეობა გამოქვაბულივით და არავის პროტესია არ გამოუვთქია საბჭოთა კავშირის დროს რომ გათხარეს თელთიბილისში. გვირაბებია მიწისქვეშ. და ეს საში არ არის? აი არ არის თბილისის მეტროს საში არ არის? რა თქ უნდა საშია. მაგაზე რატო არ ატეხეს თელნაბავში? ყაშხალის მშენებლობა ამას იზამს, იმას იზამს. ეგა თელძაღლო. ალყაშიარი თელთიბილისში. პოროხის ბოჭკაზა ზის ქალაქი. როდის რა მოხდება არავინ არ იცის, რამდე ხალხი იმშორფulis რა. მიმტრო სეისმური ზონა არის ეგა. დრო მიდის აენტროფი ეხება მაგასაც და ერთი მიწის რო დაამთავდა რა. შეიძლება დაახლობეთ ერთი 300000 კაცი მიწის ქვეშ დარჩეს რა. ერთ ჩვენ ერთ დღეს. როდის არავინ არის. ვერ გათვლი მაგას. აა სო პირジュრის წერი თუნდაც იარომეტროში რა. მაგრამ ვეღარ გამოვახცევთ, იმიტომ რომ ძალიან ღრმა არის, გათხრილია ყველა ფერი. აი წარმოიდგინეთ, ამ პატარა galaxy რამდენი მეტროსადგურია. აი რა საჭიროა უცო ტორონტოში ამ ხელ galactic საერთოდ არ არის. ო ერთი რამოდენიმე სადგურია. და ძალიან დაბალ მიწის სპირიდან ძალიან ძალიან ეს რა ვიცი 50 მეტრაც არის 50 მეტრს დიდი თხი კაც თითქმის აჰაეროდგა ა და როგორი ლანდშაფტია ახა და მან ხეობა არის, კლდეები არის, მთებია და რო გამოგურდნეს ესა და რამხელა გვირაბებია ხო ნახე საერთო კილომეტრებში თუ გადავიტანთ რამხელა ის არის ხაზები საბურთალო ისა ბიჭო ამაზე კი არავის არაფერი და ეკოლოგიური თვალსაზრი თბილისში მე트로 არ უნდა აშენებულიყო თუ ჩემი აზრით გაინტერესებთ არას არის მაგის საჭიროება მეძიედა ტრანსპორტი ბევრია და ქალაქი პატარა და მოსახლეობაც პატარაა ვთებ ფეხით გადაჭერი გადმოჭერი და მეძიედა ტრანსპორტი სადაც ან წალი פרו აი რა საჭირო იყო მეტრო ეს ხო ხაფანგი სახაფანგი დაგვიგეს და ეგეც ერთშენ ერთ დღეს თავი სიტყვა სიტყვის ვინ იქნება ის უბედური დაწევლი თაობა მე არ ვიცი მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ეგ მეტროთ კატასტროფით დამთავრდება მესაში ხო თავისებურ გადაადგილებებია ემიტომი ძახი ამას როჯერ сейсмиური ის არის ზონა კავკასია сейسمურ უკაზე ეგეც დატანებულია და რეგიონის ხეობაო ძიც არ უძრესო წალ წალეკავსო და შედალოცილო თბილისი გათხრილი არის რა თან ამხელაზეა ჩასული გამოღურთნულია იმ თლიანად და მაგის არც არის ისინა გულადათ რო ჩადიან ეკოლოგიურად ეგ გამართლებულია ეგ მეトロ რა ჯანებათ გვინდოდა რა ეს 10 მილიონიანი ქალაქი იყო მოტრეტილი მოსკოვივითა ვარ თუ პეტერბურქივით დიდი ქალაქი. ერთი ერთი მოჭა ქალაქია. 40 კილომეტრი სიგრძე და 7 კილომეტრი სიგანე. აი ეს არის თბილისი. რომელიც ფეხით რო დაადგე ურთაჭალიდან 2 საათი ჩახვალებები ისანში. დაშალोसी ჩქართ. რა ეგ რა ქალაქია. მასეთი მარტო ერთი უბანია აქ, აი თელქალაქის ხელ, აი ერთ პატარა ადგილზე უბანი საცმე ვარ. რა, გამოღრუტნულია თავიდან, ბოლოდე გამოთხარეს რა. ვაშინ არავის არ გთქვია ეს რომ საფათოა კალაქტებელი სისტვის რა ესა ლანჩაფტი ისეთია რა გარანტია მართალია კომუნისტების აშენებულია აგარის გაათვალეს მთელი ამბავი კი მაგრამ ვინ მეტყვის რომ ეს არის მარადიულად რა არ მოხდება მიზი ზურა გაუძლებს ერთს გაუძლო მეორეს გა ის გადაადგილებები რომელიც ახლა ახתქეს ამ სიეტლს და იმაზე ვარ შეიძლება მართ მოხდეს ეგა და წარმოიდგინეთ ახლა იქითამდე რა ვერ გამოვა ვერც ვერავის ვერ გამოიყალენ რანაირ ნახ და დრამსი قرمزები twilio systemo იცით რამ სიღრმეზია არ მოიგეთ რუსთაველი და რომ ჩადის ჩადის და პყრის დაბლა უნდა გა휘დე იგზნოთ მაგაც სუნთქეთ რაც უფრო დაბლა მეძღალ ჭირის სუნთქვა იცით ჰაერი არ არის დრო სიღრმეში ხარ რა და სპეციალური საჭირო არის კიდე რაღაცა დამატებითი ჟანგბადი შეყვანა იქ თუ ეს დატოებული იქნება ესე ძალიან ძიმია სუნთქვა იქა არა ხართ დაკويرებული აუცილებლად იგზნოთ ვინც ასთმიაია ეს არის ვერ თუნთხავ რა იქა რა მძიმე ხარ, რაღაცა გიჭერს და სოთახაფანგი არის აქ თბილისისთვის, მოსახლეობისთვის. ან კიდე ამდენი ხალხი რომ ჩამოათესლეს, გაუძленს ქალაქ თბილისი, აი მიწა ნიადაგი, ამდენ დუნდლს შეავიწროვეს, ამდენი განკანების რეხერიხინი. რა საფარაკობ თხხლო. ხო იმო და თაობა რომ ესაც ეს არაცდებ ეს ჭირი რა. ვარე თაობები რომ რა ჭირი შეხვთა. ჩვენ არ შეხვთა პირველ სოფლიომი, მეორე სოფლიომი, 37 წლის ამბები. mert smadloba ro chven ar chegva khvedra kho mag is taoba saatsqleba ra gaieres asve momoval taobas ra elodeba vinme gamotulis dgres ro arafele ar khtepo og mert is madlia magram vivlis tanapat kho unda moxtes kataklizmebi adgil adgili miqizvre kho tseria ro adgil adgil miqizvre vikleba da es tqivlis dasatsqsia mshobi aris tqivlis dasatsqsia da ikneba upro uarisi a es natsinasarmetqolebia kho us dameutqhe tav mathes tan eg namdvlat ese ikneba da ამას ახლა პიროვნებით რო შეუუცხე ისეთი რო პატარა მიციზვრა და ჩამოილეწება ყველა ფერი გაიბზარება წყლები არის უწლები არის მაგ თბილისის წყლებს შეა ხო და მეტროში ვა დაან ისეთი არის ხო წყლი წყლები ჩამოდის ხო თელი სადგურებში. ხო, მაგას ვერ შეაჩერებ რა. დროის ამბავია. ესეც რამდენ წელზეა გათვლილი, მაინტერესებს. 1000 წელზე ეგ მეტრო გათვლილი, არ არსებობს ეგეთი რამე. ესეთი მასალებია გამოყენებული, რომ 1000 წელზე იქნება გაძლევ და 1000 წლის მერე უნდა დაიწყება წყობრიდან გამოსვლა და გააფრთხილო ხალხი და აღარ ჩავიდეს. რამდენ წელზეა გათვლილი მეტრო? 66 წელიში გავიდა. 66 წელიდან რამდენ წელი გავიდეთ? არაფერი ხო ჯერაფილია. 66-ში გავიდა პირველი სადგური სამი თუ ოთხი სადგური, ესე იგი დიდუბე ელექტროდეპო ოქტომბერი მარჯანიშვილი და რუსთავი ხუთი სადგური იყო 66 წელს რუსთაველი დიდოები დარჩენი არ იყო დარჩენილი იყო ეს რა პრობლემა არის აი რადგენოთ ახლა გადავთხარეთ გამომთხარეთ იგავი და აგა კიდე როთხრიან კიდე აი ჩენეთ დღეს ეგ ეგ როიცი გამოიცლებთ იძრება მიწა და ამთავრებელი ამბავი ესე იგი ყველაზე ძალიან ღმერთს აჯაყებული თაობა რომ მოვა ეგ მოხდება და ეხა თუ არ ხდება, ღმერთს საჯაროებული თავობა არ არის ალბათ საქართველოსში და თბილისში. აბა სვანეთ ვერ ახსნი ამას. خدაイス რომmodelVersion როგორც დედამიწაზე, апокалипси რატო უნდა იყოს დედამიწაზე? იმიტომ რომ დედამიწის პლანეტის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი იქნება ღმერთს ამბოხებული. ამიტომ უნდა დაისაჯოს ეგენი. აი ჩაწელილი ხوارია апокалипси. ეხლა პლანეტაზე თუ არ ხდება, ესა პლანეტაზე ჯერ არ არის. ადამიანები დიდი რაოდენობით ღმერთსა ჭაყებული. მაინც არის რწერები ქრისტიანული, ლოცულობენ, რაღაცას სწავლობენ, კითხულობენ, ასე თუ ისე ჩვენი თაობა უკეთესია პლანეტის ვიდრე აი ეს თაობა, რომელსაც დაატყდება ღმერთის ის რა ამ ბიბლიაზე დაყნობით. და წარმოვიდგინეთ რა მოხდება რა. ეთა ბიჭო რა არის? აღწელილი. ეგრო ფანტაზი წარმოვიდგინე მე გამაბიჟინა რა. აი რა რა მოხდება. ელემენტარული რაღაცა რო ხდება, აღარ ვიცით რა გავაკეთოთ. თბილისში რო დაბნელდა 90-იან წლებში, დაყრუდით რა. აღარაფერი აღარ იყო. სიბლენელში ყიამეთში ჩავჯექით რა. თაიელი თბილისი დაბნელდა. ვისაც ახსოს, აღსპური იყომა, ლაცარელდა ყველა გასტრონომია. აი აღარაფერი აღარ იყო, დაიкета. რიგები დაດგა პურზე. აზლიერ და ყაჩაღობა, کوردობა. ატლაკ ზებზედახwebdriver გზირისა ანსაცმელებს მოპარვა დუბლიონკების აიიყო რა ერთი გაელობა მე მაგით სურათი მაჩვენა ღმერთმა ეს არის წინა სახე რა მოხდება მასშტაბით რა ამ დროს მოსიყვარულე ქართველი ხალხი რა ვერ გაუძელით პატარა გაჭირვებას რა ამბავი იყო ეს გული შემიწუხდა ესე რა და რა ელოდება ძენიც და ისე გეოფიზიკოსებიც ისა მეცნერული საუბარი იყო და მეცნერები იყვნენ მაგრამ რა გინდა ხო ნახო? იეუნებიან მოსახლეობას რა თქვა, რა ავქნათ ოღლა რა, თუ პროგნოზი იცითო, გვითხარით, როდის იქნება წავალთ და არა, ამის პროგნოზი არ შეგვიძლია. მაშინ ხო ამის გუგლის ის ხო არ ავიყრები აქეთანო? მოხდება, როდის მოხდება, იცი? მოხდება წერია, მაგრამ როდის მოხდება არავინ არის ის, როგორც აპოკალიფში აი წერია მოხდება. როდის არავინ არის ის, რომელსაც რომელსაც აუყუნეს რომ დავითესოთ, აი ეს სათანე. აა, წარგונה იცო და ვინმე როდის მოხდებოდა, აი ციფრი კი არ ეწერა. მაგრამ მოხდა. წინასწარ მეტყველებდნენ, წინასწარ მეტყველები ნოე მაგალეთა წინასწარ მეტყველებდა, მაგრამ რიცხვი კი არ უთქვია. წარგონა იქნებო. მაგრამ როცა ის 120 წელი იქნება ჩემი, სა ფაქტობრივად რიცხვი იყო. 120 წელი იყოს რა ჩემი. სულ ერთხანს არ დარჩება. იყოს 120 წელი. ესე იგი, 120 წელი ნოე ხადაგებს ამას და ფაქტობრივად თუ ამ სიტყვა ზუსტად გავიგებთ და მართლაც ეს გარკვეულად თარიღი არის, როცა ითქვა ეს 120 წელი. გადაwebdriver მოხდა 120 წელს მერე წარღונה მოხდა 120 წელი იყო საკმარისი რომ qedobnis მომზადება ნუ ის თვითონა ხადაგებარო ეთქვა ხალ არავინ არ დაიჯერა ეგა აეს რაც апокалипс აхаσιαთებს და მეორეთ მოსვლა მეორეთ მოსვლა არავინ არის სარცანგელოზებმა ქრისტიანმა თქვა მარტო мама ხო და ეს რაღაც აბნევს ბერს იცი თეოლოგებს რა აღმერთს არ კონდა აღმერთის ბუნება როგორ არა იესო ქრისტე აღმერთი იყო და ამაზე პასუხი არის ფილიპელთა წერილში, კოლოსელთა წერილში. ფილიპელთა მეორის 6-12-ია თუ არ ვცდები და კოლოსელთა თავში თუ რაა და როგორ არის. ამას ღმერთის ბუნებაკ როგორ არ ხონდა. კენოზისი არისო, სწორი არის. რომ აი ეს ადამიანი იყო და არი ცოტა რამე. როგორ როგორ რა რაც laparogop ის შეზღუდული ის არ ნიშნავს, რომ თაება, ღთის შინაარსი, წართმული კი არ ხონდა იესო ქრისტეს. ეს მთლიანად ღმერთი იყო 100%-ით. და ვადები, რატომ არ თქვა? აი ზე და ამალო დაფარულია თორე ვაი მოხდება აუცილებლად მეორედ მოსვლაც იქნება და ესეც იქნება რაც აღწერილია რამ აპოკალიფსის სურათები დედამიწაზე როგორიც ციდან რა წამოვა მიწისძვრები, დაנגრევები, დაბნელებამზის, იქ რაღაცა სიცხლე. მოკლედ ეს კატასტროფა იქნება ძალიან ბევრი ხალხი დედამიწის მესამედი განადგურდება ეს ატარაციფრი ახახვნო მესამეტი მოსახლეობის რამდენი იქნება არ ვიცით მოსახლეობა მაგ დროს და დანიშნული რაც ხდება მანამდე ყოველთვის წინა სახეებია ეს ადგილ ადგილ მიცეზურები. დაკრვით ინფორმაციით, და განცხადებებით, კეთელი სრულებით.